მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და თქვენთვის გაიშლება ორაკული, ლენორმანის ორაკული, ასე თემაზე. Როცა გეუბნებათ, რომ 6 თვეში თქვენზე იქორწინებს, მოდით გკითხოთ ორაკულს, რა იქნება სინამდვილეში, რა პასუხი აქვს ამაზე ორაკულს, 6 თვეში. Ნამდვილად იქნება ეს ქორწილი, თქვენი ერთად ყოფნა, თქვენი ბედნიერება, რამდენად არის პერსპექტივა, რომ ასრულდეს აი ეს თქვენი ერთად ყოფნა. Ვნახოთ, სხვათა შორის ძალიან რისკზე მივდივარ. Აი ახლა ამ თემაზე, რომ ვშლი ორაკულს, ძალიან. Იმიტომ რომ მე შეიძლება ადამიანების ბედი შევცვალო. An ikit, an aket. Amitom visat zara aks sakutari tavis imedi. Anu ram aks khvedelobashi. Tu ar moxteba tkveni daprogrameba. Taroti, taros informatsiit, mashin darchit. Da videos uguret bolomde. Magram tu tkveni tavis imedi ar gakt. Da zalyan gjerat tarosi. Misi informatsiebis, prognozebis da ase shemdeg. Mașin gtkhovt rom datovot ekranebi da gadartot svarxze. Ese igi, taro ishleba, uprosurat orakuli ishleba ase temaze, rotsa geubnebat rom 6 tveshi tkvenze da ikorzinets, tkvenze da ojaxteba, ra ikneba sinamdvileshi. Rogor khedavt tkven ekhla. Rogor khedavt tkven ekhla pirverikshi shevekitkhot aba. Rogor khedavt tkven ekhla. Აქ ჩანს ცხრიანის კვერთხები. Ეს არის პიროვნება, რომელიც აი შემოპარულია ჩვენ ცხოვრებაში და თან ისე ძალიან მშვენივრად კარგად აქ ნიღაბი მორგებული და თამაშობს, ასე ვთქვათ. ეშინია, შიშები აქვს, რომ რაღაცა არ გამჟღავნდეს მისი ფიქრები, მისი გულის ნადები. Vom nahot, tkveni grznoba mis mimart. Tkveni grznoba mis mimart. Tkven bednierat grznobt tavs. Kosmeuri energia chans ak kosmosi, kosmosidan universaluri energiebis shemosla madlis sakhit da tan amave dros tkvens gverdit aris samparo. Da minda icit ra ari ak minda davikhmaro Salvador Dalis taro. Ехлаве мовал. Salvador Dalis taro, რომელსაც ძალიან ბევრ ამაზე აქვს პასუხი. Раз пикробс. Анда модит, раз пикробда тавидан. Процесс შეგხვდათ ეს პიროვნება, раз пикробда тавидан. Миндинарობს საჯარო გაშლა. Da, rătunândă garantia sfervițile virom, când se rezonirte pe imitore sari sa gearu gașla. Uprozost informații smirrebat, când se gizle personal urat, darus gartis gașli stros. Da, spune privia. Când ik nebit șem gitueli, da, s-o atușorul darus tan și gitueps, da, mirelt pasul heps. Mă grem, am și într-o așa și mi-ar vici visuie sa ubrebi. Când ik hmaț armismis, arts sahevici, arts hmamismis, araperi, ხო, უფრო მოდელირებულს გავს აი ახლა ეს გაშლა, მოდელირებული პერსონალური გაშლა, ასე ვთქვათ. Ну, სინამდვილეში მიყურებს ძალიან ბევრი ადამიანი და მე ვარ ერთი ტაროსთან ერთად. Როცა გეუბნებათ, რომ 6 თვეში თქვენზე იქორწინებს, რა იქნება სინამდვილეში? Ვნახოთ მისი გრძნობა ახლა. მისი გრძნობა ახლა. Ak chans eseti situatsia, gachvenot. Ak chans eset nairat misi grznoba. Urtiertoba, romelit saġiroebs. Ukatsravat. Urtiertoba, romelit saġiroebs. Muxts, romelit saġiroebs gacotskhlebas.
როდის კვირდებოდათ მე არ ვიცი, რომ 6 თვეში თქვენზე იქორწინებდა, მაგრამ ჩანს ესე თქვენი ურთიერთობა. Თქვენ აქეთ ის იქით, უბრალოდ ის აქეთ და თქვენ იქით. Შუაში არის ჩამოწოლილი რაღაცა სევდა. Მაგრამ ფარველი ანგელოზი მაინც არის აქ, გიყურებ და გაკვირდებათ. Არის შანსი, რომ გამოცოცხლდეს ეს ურთიერთობა და უფრო მეტი მუხტი და ინტერესი მიეცეს. Და ვნახოთ ამ პიროვნების გრძნობა, აი ეხლა ამ ეტაპზე თქვენს მიმართ. Თქვენს მიმართ გრძნობა. Კი ბატონო, კი ბატონო, ჩანს აქ ეს პიროვნება. Თეთრ ცხელზე ამხედრებული რაინდი. Მან იცის თავისი გზა, თავისი სურვილი და რაც უნდა. Ჩვენივრად კარგად იცის. Მოაბიჯებს თქვენკენ აი ეს რაინდი. Და ვნახოთ თქვენი სურვილი, რომ მასზე დაოჯახდეთ, მასზე დაქორწინდეთ, თქვენი სურვილი. Აქ რატო ჩანს ესეთნაირად? Თითქოს სამყაროს არ მოსწონს ეს თქვენი ნაბიჯები. Არ მოსწონს სამყაროს ეს ნაბიჯები, რატო? ვნახოთ აბა შევეკითხოთ, რატომ? რატომ არ უნდა მოსწონდეს ეს თქვენი ნაბიჯები? Რატომ, რა არის მიზეზი? Რა არის მიზეზი? Რა განცდებში ხართ, რა ხდება? Რას განიცდით? Რას განიცდით, ჩემო კარგო? ოთხიანი ხმლები ჩანს. Გინდათ რომ რაღაცას უშველოთ, რაღაცა ბარიერია, რაღაცა საკითხია, გადასაწყვეტი. Ნახოთ ამ დროს ის პიროვნება რას ფიქრობს თქვენზე, როცა თქვენ ასეთ ფიქრებში ხართ. Ის პიროვნება რას ფიქრობს? Ეს პიროვნება ძალიან მშვენივრად ახერხებს თქვენს манипуляციას. Ძალიან მშვენივრად. Შეიძლება ითქვას აქ წარმოდგენილია როგორც ჯადოქარი, როგორც მაგი. Მას შესწევს უნარი ტელეპათიურად, ფინანსურად, გონებრივად, დიპლომატიურად, რომ იმოქმედოს თქვენზე. Და გატრიალოთ თავის ჭკუაზე. Როცა მან გითხრათ, რომ 6 თვეში თქვენზე იქორწინებს, ეს უკვე ერთგვარი მაგია, რომ თქვენ განგაწყოთ აი მრწმენით, იმ სურვილით და იმ მოლოდინში გამყოფებთ, რომ გავა 6 თვე და ის იქორწინებს თქვენზე. Კარგი, შევხედოთ აბა. 6 თვის მანძილზე. Ეს პიროვნება, მე არ ვიცი როდის გითხრათ ახლა ეს, მაგრამ როგორ ხედავს აი ამ 6 თვის მანძილზე. მისი მოქცევა, მისი გულწრფელობა, მისი მოქცევა ნახოთ. Ну, მისი მოქცევა ასეთნაირია, საჩუქრები, პატივისცემა, ფლირტი, სიამოვნება, ბედნიერება, რომანტიკული ურთიერთობა და ასე შემდეგ. კაცი არის ბედნიერი. ფაქტიურად, ესე ჩანს. მიმდინარეობს სტაროს გაშლა ასე თემაზე, როცა გეუბნებათ, რომ 6 თვეში თქვენზე იქორწინებს, რა იქნება სინამდვილეში? Так. Модит ნახოთ ახლა წყალქვეშა დინებები, რაც უშლის ხელს ამ ურთიერთობას. წყალქვეშა დინებები, რაც უშლის ამ ურთიერთობას ხელს. Ай вин არის ამ აი ამ რომანტიკული გრძნობებით შეპყრობილი მამაკაცის სურქსუკან ვინ არის ეს ქალბატონი? ეს მამაკაცი მარტო არ არის. ის სურქსუკან ვიღაცა ქალია. შეიძლება ითქვას, რომ ეს არის მესამე პირი ამ ურთიერთობაში, თქვენსა და მას შორის, მესამე პირი. ქალბატონის სახით. ძალიან პრინციპულად დგას თავის პოზიციაზე, ურყევად. ვნახოთ, რა კავშირი აქვს ამ პიროვნებას ამ მამაკაცს იმ ქალბატონთან. ეს არის ამ პიროვნებისთვის, ამ მამაკაცისთვის ეს არის კოშმარული ურთიერთობა, რომელიც დამთავრდება. რომელიც დამთავრდება ძალიან მალე. Da, ეხლა უკვე ეს უკვე იმედის მომცემია, იმიტომ რომ დამთავრდება. Რა დაიწყება? Რა დაიწყება მის ცხოვრებაში? Რაღაცა ახალი. Მის პირად ცხოვრებაში.
Mizpirat schaurebași chance calbatoni. Ești cu tine hart. Chance calbatoni. Romalzedat sitcua zalean mokmedeps. Da, albat sored esi sitcuebia rotsat cu en marche ulma githrat. Drum ekstueșit cu en zei corzineps. Laparagi. Cu en ze mokmedeps. Laparagi. Laparagis zala. Cu en ze mokmedeps. Vnahot echla gava. Gava exituez, da, nahot exituez dasas rules, exituez tauze, rogor credaut tventaro. Exituez tauze, rogor credaut tventaro. Ai acaris, este de survili am pirone, pe geretii rogor tsaquarli statusit isiamo vitais mamagazi. Șueni vrat cargat gamarjue puli amurtier tobași. Magram, magram. Razat skvia khortsieli siamovneba, amas gibatono isruleps es adamiani. Magram rat sheheba khortsinebas. Khortsinebastan dakavshirebit chota ejvimebareba. 6 tveze. Me vsaubrob 6 tvis vadashi. Khortsinebaze saubari chota meejveba. Ai mere sheizleba, magram 6 tvis manzilze chota meejveba. Vnakhot Nahot da ușat testi rochavu da rot amamakas romșek, idhot kidev da rot hratro, rodis, muacert hels, rodis da icert jvars, da si șemdek. Nahot ra reacția e kneba ampironebas. Rodis muacert hels, rodis da icert jvars, da si șemdek. Reacția misi. Misi reacția vnahot. Amovida portuna, oho, ძალიან საინტერესოა უკვე. Fortuna bedi, aba rastan dakavshirebit, bedi rastan dakavshirebit amodis. Chota itseleba kide dro. Kidev gzeldeba tkveni urtiertoba da roitqven ai utiet gatsnobis periodi gzeldeba. Itit ragatsa unda dainakhot tkven kidev. Kidev ragatsa unda sheamchniot am pirovnebas. Amovida arkani, romelsats ratkma unda ar gavakhmaureb. Da, ესე იგი, 6 თვეში ეს დაქორწინება არ მოხდება. Ნუ რა თქმა უნდა, კიდევ გეუბნებით, რომ ეს არის საჯარო გაშლა და ყველაზე არ რეზონირდება. Თქვენი ურთიერთობა გრძელდება და კიდევ 6 თვეზე მეთხანსაც გასტანს, მაგრამ მერე თქვენ თვითონ დაინახავთ ეს ურთიერთობა როგორ სახეს მიიღებს. Თქვენ დაინახავთ კარგად მის გრძნობებს, მის დამოკიდებულებას, გესმით? Da, mă gide bulebas. Ești cu la perien, hteba, bedit dați erili, aia se rotcat, bedit aris dați erili, portuna, bedit aris dați erili, da, am la perien, taina hot, tkvenit valit. Jobsi se tkvenit valit, taina hot, tkvenit urit gaigonot, da, tkvenit on igrznot, vitre, čemgan gaigot, ho, asis jobs. Mimdinare opta, da, aiset naira, da, sruda, ești tkvenit. Საჯარო გაშლა ასე თემაზე როცა გეუბნებათ რომ 6 თვეში თქვენზე იქორწინებს რა იქნება სინამდვილეში სინამდვილეში ნუ ეხლა მარკანების მიხედვით იქნება ის რომ 6 თვეში ეს არ განხორციელდება და რომ გრძელდება კიდევ ეს ურთიერთობა და როგორ გაგრძელდება ეს კვეს თქვენ უნდა დაინახოთ ყველაფერს მე ვერ გეტყვით რაღაცა თქვენ უნდა დაინახოთ ეს რა ქვია Ხო, მოკლედ აი ასეთი ინფორმაცია იყო თქვენთვის. Გამოხატეთ მადლიერება. Უფრო ზუსტ ინფორმაციის მისაღებად შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში. Დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, ვისაც აინტერესებს მსგავსი თემატიკა, პირადი ურთიერთობა, დაოჯახება, მისი გულწრფელობის გაგება, რამდენად გულწრფელია ეს პიროვნება თქვენს მიმართ. Აი ამ ყველაფერზე მიიღებთ ინფორმაციას ტაროსგან. ჩემი ტელეფონის ნომერია 599577343. ვიმეორებ 599577343. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, მშვიდობა, ბედნიერება. Da, ღვთისმფარველობა ქონოდეთ. ღვთისმფარველობა ქონოდეთ ჩემო კარგებო.
მომავალ შეხვედრამდე და გისურვებთ ბედნიერებას, დაწყვილებას, დაოჯახებას, ერთგულებას და მტკიცე სიყვარულს. Ღვთის მადლობა გქონოდეთ მომავალ შეხვედრამდე.